გამარჯობათ, პატივცემლოდ ერთ დაკვირვებულ მოგესალმებით. ჩვენი ასოციაციის სახელით შექმნილია საქართველოს ფარმაცევტიკური საწარმოთა ასოციაცია ერთობა, რომლის წევრები წარმომადგენლები ჩვენ ვწანდებით. მინდა წარმოგვიდინოთ ბატონი ზურაბ თურმანიძე, თურმანიძის მალამბოს მწარმოებელი, ცნობილი ბრენდი. მას გააჩნია საკუთარი საწარმო, მეწარმეობას ეწევა. ბატონი როინაჩვებია, ცნობილი სარხინოს მწარმოებელი და თქვენი მონამორჩილი გიორგი კუტათელაძე, ბიოტექნოლოგიური საწარმოს შროშანი, რომელიც ფირმა დავათთან ერთად უშვებს ცნობილ ბრენდებს, როგორც არის ნეუროსტიმი, დამამშვიდებელი წვეთები და ასე შემდეგ სხვადასხვა პროდუქტები, ცნობილი პროდუქტები. ჩვენი ასოციაცია დაფუძნდა იმ ენთუზიაზმზე, რომ გვინდოდა ნამდვილად შეგვეკრიბა გაგვერთიანებინა ძალისხმება ქართული წარმოებების და ასე ვთქვათ, ერთიანი ერთობით, ერთობა სახელით მიგვექცია ჩვენ წყურადღება, ჩვენი მომხმარებელი, ჩვენი საზოგადოების და ის პრობლემები, რაც აქვს საერთოდ ქართულ წარმოებას, აი ამ ჭრილში ერთად დაგვეწერია. ჩვენ რაღაც რამდენიმე ინიციატივა გავაკეთეთ და შემდგომში ძალიან დიდი თხოვნით მიედით ჩვენს უწმინდესთან. მოგეხსენებათ, სადაც რომ მედიცინა ძალიან არის დაკავშირებული ქართულ ტრადიციულ სამკურნალო წარმოებასთან და ჩვენ ადგენაც სწორედ აი ამ ტრადიციული მცენარეული ნაყინებითა და მანამოებით გამოდივართ დღევანდელ არსებულ ბაზარზე, ფარმაცევტულ ბაზარზე. სწორედ აი ეს თანაკვეთა მოხდა და დიდი დაინტერესება გამოიწვია აი ჩვენი მუშაობის უკეთ წარმოჩენის კუთხით, როგორც უწმიდეს მხრიდან, ისევე საპატრიარქოს თანამშრომლების მხრიდან. და შევთანხმდით, რომ 17 ოქტომბერს მომზადებული იყო ქართული ტრადიციული სამკურნალო საშუალების წარმოებელი ფირმების გამოფენა. ესე იგი, ასე ვთქვით, მოგვესინჯა ეს იგი ჩვენ თავი ამ მიმართულებით. 17 ოქტომბერს კვირას წმინდა სამების ტაძარში, 17 აპრილს მოპატიეთ კვირას წმინდა სამების ტაძარში წირვის შემდგომ ეს გამოფენა გაიხსნება. გვინდოდა, რომ რჩება მეტი ფილმა გამოხმაურებოდა, არა მარტო ის ფილმები, რომლებიც აწარმოებენ თქვათ სამკურნალო მცენარეების ბაზაზე თავის საშუალებს, არამედ ბომბატიჟებული არიან ამ გამოფენაზე სხვა საწარმოებიც, ქართული საწარმოებიც. მცირე საწარმოებზე აქ ლაპარაკი, ვისაც თქვათ უჭირს თქვათ რეკლამის კუთხით თქვათ აი ესე ახლოს მდგარა თავის საშუალების საზოგადოებასთან. და ჩვენ აი ესეთნაირად გვინდა აი ამ გადაცემაში ვილაპარაკოთ საერთოდ ქართული მეწარმეობის პრობლემებზე, განსაკუთრებით სამკურნალო მცენარეების წარმოებით, ვინც ვარ დაკავებული და აი ამ საშუალებების რეალიზაციით. და აი ბევრი არის სალაპარაკო. ჩვენი ინიციატივა ძალიან ახლოს მიიტანა გურთან უწმინდესმა და გამოვიქონ მოსაზრება, რომ შეიძლება რაღაცა მწვანე ათიაკიც გაკეთდეს ამ კუთხით სამების ტაძრის ეზოში. ადგილს ამბად შევარჩევთ ყველანი ერთად, თქვენი თანადგომის იმედი ნამდვილად გვაქვს. აი ეს საშუალებები ჩვენი გვინდოდა, რომ უფრო ახლოს მიქვეტანა საზოგადოებასთან, იმიტომ რომ არსებობს დიდი ბარიერი, მოიხსენებათ რეკლამა როგორი ძვირი ხის, სარეკლამო თუ ძალიან ძვირი არის, გუჭირს ჩვენი პროდუქციის რეკლამირება ჟურნალ-გაზეთებით, რადიოთი, ტელევიზიით, კოლოსალურ თანხებზე ადის ეს თანხები და პრაქტიკულად ბოლო პერიოდში ეთერშიც ვერც ვნახავთ, იმის გამო რომ ესე საიტერო სივცე საგოგერთო დიდ ფილმებს არ დაკავებული ამ ტრანსნაციონალურ კომპანიებს და ასე ვთქვათ, ისინი ეწევიან თავისუფლად თავიანთ საშუალებების რეალიზაციას. და ჩვენი ეფექტური საშუალებები ნამდვილად მაღალი თერაპიული მოქმედების საშუალებები, მცენარეული, ნატურალური, უნებელი საშუალებები, ასე ვთქვათ, ვერ მიდის მომხმარებლამდე. და ეს რომ რაღაცნაირად ეს ვაკუუმი რომ შეივსოს, აი ძალიან მამაშვილურად, ძალიან დიდი, ესე იგი სიფოთი და სიყვარულით გვერდგას გულის მიერებით უწმინდესი გვერდში გვიდგას და მე მგონია ამ საქმიდან ახალ ასეთი კურთხევა უკვე არის, ბევრი კარგი რამე გამოვა ჩვენ სასარგებლოდ და ქართული მეწარმეობის და მომხმარებლების სასარგებლოდ. საერთოდ მომავალში გვინდოდა, რომ
ეს გამოფენა წმინდა სამების ტაძრიდან სხვა დედა ტაძრების რეგიონებში, დედა ტაძრების ვთქვათ ტერიტორიებზეც გადასულიყო და ჩვენი რეგიონის მოსახლეობას ვთქვათ იგივე იმერეთში, კახეთში და სხვადასხვა ადგილებში შეძლებელი ყოფილიყო ჩვენი პრეპარატები უკეთ გაეცნოთ და უკეთ ეხილათ. კერძოდ 17 აპრილის საშუალება გექნებათ, რომ თვითონ ავტორებთან, წარმოებულებთან, ტექნოლოგებთან, ფარმაცევტებთან, თუნდაც ექიმებთან გასაუბრებისა. და პირველი ხელიდან ესე იგი თვითონ მოგხსენებათ აქ ამას გარკვეული ნიშნობა, როდესაც საკუთარ პრეპარატზე, რომელსაც ვთქვათ თავისი წარმოების 15-10 და ხშირად 25 წლიანი ისტორია აქვს, თვითონ ავტორს როცა ელაპარაკები და საინტერესო შეხვედრა მოხდება, მე იმედი მაქვს ავტორსა და მომხმარებელს შორის. ანუ ეს მეგობრობა გაგრძელდება. სასიხარულოა, ბატონო ინა ალბათ ამ თანხმებით, როცა ეს სწორედ აი მრევლის წიაღში ხდება და ჩვენი მამების გვერდზე დაგვიდგებიან ამ ხრივ და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენთვის დიდი სტიმული იქნება, რომ კიდევ ახალი პრეპარატები გამოუშვათ ბაზარზე, ნატურალური მცენარეული, უნებელი, მაღალი თერაპიული მოქმედების. თქვენ რას დავუმატებით ბატონო ზეაფა ამ თემაზე? აი თქვენი ზოგადი მუშაობის კუთხით რა პერსპექტივები ჩანს? თქვენ ისე კარგად დაახასიათეთ ყველაფერი დასამატებელი, ბევრი არაფერი რა არის, ძალიან კარგი წამოწყება და დიდი მადლობა უწმინდეს, რომ ამ საქმეში ხელი გაგვიმართა, ხალხსაც დავანახებთ, რას ვაკეთეთ, რა ხალხი ვართ, ვინა ვართ, რა ვართ და ძველთაგანვე საქართველოს უცნობილი იყო თავის წამლავ წარმოებებით, ყველანაირი პრეპარატებით. მიჩუმოთებული ახლა ეს საქმე, გადასული ვართ უცხოურ პრეპარატებზე, ინდოეთმა წალეკა მე მგონი ჩვენი. ეს სააფთი აქო ბაზარი და ჩვენ როგორც ვიცით, ინდოეთს წყალიც არ აქვს დასალები და როგორ ამზადებენ იქ ცოტა ეჭვის ქვეშ ვართ. ამდენად ეს წამოწყება დიდებულის, დიდებული საქმეა, კარგი საქმეა და ყველას ვთხოვ შეძლებს დაგვარათ. მოგეხმაროთ, ხელს თუ შეგვიშლიან და მოგეხმაროთ, სიტყვა დაგვაწიო და თავის აზრიც მოგვაწოდოთ, როგორ რანაირად თქვა და მე თუ კონკრეტულად წავა ლაპარაკი პრეპარატებზე რა არის, როგორ არის, ამას ბატონო გიორგი მოგხსენებს საშუალებას 1-2 სიტყვაც შევთქვა. კი, ნამდვილად, ნამდვილად დავახასიათებ. ახლა ბატონო როინს ხოვოთ რა სიტყვით ბატონო როინა ხო? რა შეიძლება დავამატოთ ჩვენ მუშაობას, ჩვენ ერთობას? ჩვენ თანამედროვე ავტორ ჟურნალებმა სათაზრო მედიცინას მივეცით თანამედროვე წამლის ფორმა. ნამდვილად. მამათი წარმოება შეიძლება ქარხნული წესით, ვაწარმოებს ქარხნული წესით უფრო სწორად. რეგისტრირებული საშუალებებია. რეგისტრირებული საშუალებებია, შესწავლილია, როგორც ჩვენთან ისე საზღვარგარეთ, გვაქვს უნიკალური შედეგები. ამას ამ სფეროს, ამ დარგს ანალიზი უნდა გაუკეთოს სახელმწიფომ და დაუდგეს უნდა გვერდზე там самкорнаро საშუალებებს წარმოებლებს. კი, ნამდვილად. ამ ანალიზის გაკეთებაში იგულისხმება ის, რომ არაფერი ანალიზი არ უნდა, უბრალოდ ავიღოთ სხვა ქვეყნები, სადაც უფრო ნაკლები ეფექტი სამლის ეფექტი სამკურნალო საშუალებებს აძლევენ და რამხელა შემოსავალი შემოდის. აი, ეს უნდა გაანალიზოს ყველამ. ამის ანალიზის გაკეთებას არაფერი არ უნდა. და უნდა დაუდგეს სახელმწიფო ამ დარგს, ვერც ახლა სახელმწიფო კერძო ბიზნესში არ არის, ეს არ არის, აგიჭდება ბიზნესი. საერთოდ მარტო ფარმაცია კი არა, საერთოდ მცირე მეწარმეობას უნდა დაუდგეს, მე ასე ვფიქრობ. საერთოდ უნდა დაუდგეს მცირე მეწარმეობას. თვითმყოფადობას ჩვენი თვითმყოფადობისთვის აუცილებელი და მოსახლეობის სოციალური და ყველანაირად პატრიარქმა გადადგეს ნაბიჯი უკვე იმერის იმედი მოგვეცა რა. რომ ამ საქმეს გაგრძელება მოყვება და განვითარება მოყვება. 15 თუ 16 ორგანიზაციები ვიღებს წარმოება. დიახ. ამდენი ხალხის იმედი ეს არ უნდა გა. კი, ნამდვილად, ნამდვილად. ჩვენ უნდა მეგობრებო, მე ასე ვფიქრობ, რომ საერთოდ საქართველოს დიდგორი არის, მე ყოველთვის ვამბობ, მეწარმეობის განვითარება, კერძოდ წარმოების განვითარება. ყველა დარგში იქნება ეს ფარმაცევტიკა, სოფლის მეურნეობა, მსუბუქი მრეწველობა. თუ წარმოება ჩვენ ფეხზე დავაყენეთ, ჩვენი ხალხი გამდიდრდება და არ ვიქნებით ასე დღეს როგორც არის, რომ გადაიქცა საქართველო იმპორტული მდარე საქონლის სადისტრიბუციო საწყობად გადავიქაცით პრაქტიკულად და ვემსახურებით, თქვა ჩინური, ირანული, თქვა პოლონური თუ სხვა იმპორტული კაცმარიცის როგორი წარმოშობის საქონელის რეალიზატორება, რეალიზაციას.
და ჩვენი ადგილობრივი წარმოება გვერდზე გვჩება. ამიტომ საჭიროა, მე ასე ფიქრობ, რომ მთავრობის ძალისხმევაც, აი რაღაცა შტაბი უნდა იყოს ხომ გეუბნებით შექმნილი, აქ უნდა იყოს ჩართული, მე ფიქრობ, რომ აი ეს მართველი ელიტა, სახელმწიფო ორგანიზაცია, სამთავრობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, თვითონ ძირითადი სამინისტროების, ფინანსთა სამინისტროც, დეპუტატები და საკანონმდებლო სამუშაო არის საჭირო ჩასატარებლად, რომ რაღაცა კარგი იმპულსები შეიქმნას წარმოების განვითარების კუთხით. არსებობს თქვა ხისტი ადმინისტრაცია საგადასახადო, არსებობს საბაჟო კანონები ხელისშემცვლელი, არსებობს თვითონ საგადასახადო კანონები ხელისშემცვლელი იმ კუთხით, რომ უნდა დაიხვეთოს ეს ყველაფერი და ერთიან კომპლექსში ერთქსოვილად ისე ჩამოყალიბდეს, რომ წარმოებას ხელი შეეწყოს. რა თქმა უნდა, დაკონკრეტება ძალიან შორს აგვიყვანს, მაგრამ ხომ გეუბნებით, ქართული წარმოება უნდა აღორძინოთ და აი არ უნდა იყოს ჩვენი და სახელმწიფო პოლიტიკა რაღაცა დაქსაქსული. ჩვენ ყოველთვის იმედით, ყოველ ახალ მთავრობას, ასე ვთქვათ, იმედის თვალით შევცხერით, რომ ეკონომიკას მიხედავს მთელი მოსახლეობა საქართველოსი, ამ კუთხით არის ძალიან ესე იგი დაინტერესებული, რომ რაღაცა ეკონომიკური წინსვლა ქონდეს. იმიტომ რომ ეს სოციალური დაძაბულობა, კრიმინალი, უმუშევრობა, სიღარიბე, სიღატაკე, ეს ყველაფერი ხომ გეუბნებით, გადაიძლევა და გადაიჭრება მაშინ, როცა საქართველოში წარმოება აღორძინდება. და მოდით ეს ვაკუუმი შევავსოთ, რომ თქვათ, ძალიან ბევრი რაღაცის ჩანაცვლება შეიძლება, ძალიან ბევრ პროდუქციას ჩვენ რასაც მოიხმართ, აი თუნდაც სუპერმარკეტებში რომ შევიდეთ, ის რომ ქართული იყოს, წარმოიდგინეთ რამდენი წარმოება იმუშავებს თქვათ რეგიონებში და რამდენი შემოსავალი შეუა სხვადასხვა ოჯახებს ხელფასის სახით და დახმარების თუ სხვა რამ სახით. ამიტომ ჩვენ ასე ფიქრობთ, რომ აი ეს გამოფენა უნდა იყოს განსაკუთრებით ქართული ფარმაცევტიკისთვის, მცირე წარმოებებისთვის, სტიმულის მიმცემი. იმედი გვაქვს, რომ ესეთი აზრიც გამოითქვა, რომ საზღვარგარეთ მოქმედ ქართულ ეკლესიებშიც შეიძლება მერე ამ გამოფენამ გადაინაცვლოს, ასე ვთქვათ. იგივე ამერიკის კონტინენტზე მდებარე ქვეყნებში უამრავი ემიგრაცია ყავს, ევროპაში უდიდი ემიგრაცია ყავს, გაფანტულებივად რუსეთში, აზიაში და სადარავად. კიდევ კარგი, რომ მადლობა უფას, რომ ტაძრები შენდება და მრევლი ინარჩუნებს თავის თვითმყოფადობას. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოფენები, რა თქმა უნდა, კურთხევით არის ასეთი მოსაზრება, რომ შემდეგ იქაც გადაინაცვლეს ეს გამოფენები და საერთოდ განვითარდეს ეს გამოფენა და შეიძლება არა მარტო პრეპარატები ჩავიდეს იქ მრევლს, არამედ სხვადასხვა ქართული ნაწარმიც, რომელიც ხარისხიანია და ასე ვთქვათ, აი ბევრი რაღაცა გვაქვს ჩაფიქრებული. თუ ჩვენი წარმოებები განვითარდა, მოთხოვნილება იქნება სამკურნალო მცენარეებზე, ნატურალურ ნედლეულზე და რაღაცა ეს კულტივიზაცია ჩვენ ვაკეთებთ, მაგრამ ეს მასშტაბები გაიზრდება და მე ვფიქრობ, რომ უკვე კულტურაში დაასახლდება ხალხი რეგიონებში, სოფლის მოსახლეობა დაასახლდება და თვითონ ამის გამოცდილება უცხოეთში, კერძოდ გერმანიაში ძალიან დიდია სამკურნალო მცენარეების მოშენება, მოყვანის, ესე იგი კულტურა ძალიან დიდია და თავისუფლად შეიძლება, რომ რეალიზაციის შემთხვევაში, თუ ჩვენ რეალიზაცია გაგვეზდება და მოსახლეობა კმაყოფილი იქნება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა რეგიონებში ამის აგრო მასშტაბებით წარმოება შეიძლება სამკურნალო ნედლეულის. ვენ ახლა წარმოიდგინეთ, საქართველოში ოფიციალურად მეცნიერულად დამტკიცებული არის 40-მდე სამკურნალო საშუალება. კი. აღიარებულია მეცნიერების მიერ და ჩვენ ვიცით ამადგან სამლების დამზადება. წარმოვიდგინოთ ახლა 40 მცენარე რო გაკულტურებს საქართველოში. ამ ხელა შემოსავალი იქნება. თუნდაც ვალერიანი, რატომ არ უნდა ვაწარმოვიდეთ ვალერიანს? როცა უკრაინაში შემოდის და ბელორუსიიდან და ჩვენ ხო შეგვიძლია მიწაზე. ეს ხო? მე დარწმუნებული ვარ კი რა, ჩვენ როცა ვსაუბრობთ ყველა საქართველოს დღესდღეობით ამ ეტაპზე სამკურნალო საშუალებებზე უკეთესი საშემოსავლო არაფერი არ აქვს. ამის გატანა შეიძლება როგორც საზღვარგარეთ, დიდი მოთხოვნილება. დიდი მოთხოვნილება ყველგან. ძალიან დიდი მოთხოვნილება. სოფლიოს სადღაც 70% ქრონიკულად არის დაავადებული წამლების გამო, რამდენი ხალხი ყოფილა აიფაში სოფლიოში. უწამლობის გამო. ხო და ეს ჩვენ ყველაფერი გვაქვს და ამის მხარდაჭერა რო არაა ქვეყანაში. კი, კი. ეს არის ძალიან დიდი ცოდვა, რა ასე ვიტყვი. ნამდვილად.
უნდა ითქვას, რომ აი უწმინდესთან შეხვედრაზე ჩვენ ორი დიდი შეხვედრა ვქონდა, ორივედან აი ძალიან დატვირთულები შთაბეჭდილებით გამოვედით. Ну, ფთაშესხმულები, რა თქმა უნდა, და ძალიან ემოციური შეხვედრები ქონდა და იქ მათ რა ის სიბზნე ჩვენი უწმინდესის, რომ ან თქვა, რომ უდიდესი ყურადღება უნდა მოგექცეთო თქვენო, უფრო მეტი უნდა, ну, თქვენც უნდა იმუშაოთო ამ კუთხითო, მაგრამ დახმარებაც მეტი უნდა გქონდეთო და იგივე გვაკურთხა ყოველთვიურ გაზეთზე, რომელიც სარეკლამო ხასიათისაც იქნება და ინფორმაციული ხასიათისაც იქნება, რას აკეთებენ, სადაც იქნება აღწერილი, რას აკეთებენ ქართული მცირე წარმოებები ფარმაცევტიკაში. აი ძალიან საინტერესოა. ჩვენ მანდამაინც და ამას სატაძრო მედიცინის სახელი მგონი გამოითქვა, ხომ იქ ეწოდოს ამ გაზეთს სატაძრო მედიცინა. მაგრამ როგორი მომენტია, იცით, ჩვენ არ გვინდა რომ გვერდი აუაროთ, მე გულშემატკივარი ვარ ალბათ თქვენს ქართული სხვა წარმოებების და სხვა ფირმებმაცაც შეეძლოთ აგიტაცია თავის საშუალებების, არაჩვეულებრივი ხსნარები წარმოება, თვითონ სამკურნალო ნედლეულის, აი ფირმა დესა თქვენ იცით არაჩვეულებრივი ფირმა არის, რომელიც სამკურნალო მცენარეულ ნედლეულს 30-მდე დასახელების ნედლეულს აწარმოებს და ძალიან კარგად აქვს ეს სისტემა აწყობილი და შეაქვს აპტიაკოქსელში. არსებობს ფირმა იმედი კიდე ქალბატონი ხათუნა, რომელიც კურირებს ამ საქმეს, რომელიც აწარმოებს და საკმაოდ საინტერესო მუშაობაა გამართული და ჩვენ გვინდა რომ საერთოდ ჩვენი მუშაობა არ იყოს ვიწრო, მარტო რაღაცნაირად საკუთარ ფიტოსაშუალებებზე ორიენტირებული. 20-მდე წარმოება ეძირება. 20-მდე წარმოებას უნდა უშველოთ ჩვენ, იმიტომ რომ აი ეს რა აღორძინდეს ახლა 20 წარმოება. ეს იმას ნიშნავს რომ საქართველოს ცოტა სულს მოითხოვს და მე ეს მიყვება სხვა მოგეხსენებათ, წარმოება დაკავშირებულია წარმოებას, ბევრი მიმწოდებელი ყავს. იქ ჭირდება შესაფუთი მასალა, იქ ჭირდება ტარა, იქ ჭირდება უამრავი რაღაცა, ნედლეული, ყველანი სამკურნალო ნედლეული და ყველაფერი. ეს ერთი ფირმა თუ ასე ვთქვათ მოიქოქა კაიგაგებით დანარჩენებს გაკულტურებას და საქმებო და საქმებო სოფლის მოსახლეობა. აი ჩვენ გულისტკივილით უყურებთ ხომ გეუბნებით, აი ქრონიკული დაავადებების რიცხვი მატულობს, მოსახლეობა ყავს ძირთაჭი დაავადებული, მოსახლეობა გადართული არის, განსაკუთრებული ჩავარდნა გვაქვს ქრონიკული დაავადების კურნალობის კუთხით, ალბათ დამეთახმებით და ამ ხრივ ჩვენი ფიტოსაშუალებები, საერთოდ ქართული ადგილობრივი ნედლეულზე მოყვანილი საშუალებები არის უბადლო. და მოსახლეობა რატომღაც, ну, აქ სხვადასხვა პოლიტიკა არის, რა თქმა უნდა, ჩართული, გადართული არის ამ უცხოურ დაბალეფექტურ პრეპარატებს, აი ქრონიკული დაავადების კურნალობის კუთხით. აი მაგალითად, აი ელემენტარული კუჭი მჟავიანობა, ხო, კუჭის მჟავიანობა უამრავი ამერიკული პრეპარატია, აი შემოგდებული უცხოეთიდან რა, რომელსაც ჯერ კაცმა არ იცის რამდენად ორიგინალი ეს პრეპარატი და თერაპიული ეფექტი არის დაბალი და სამკურნალო მცენარეების კომბინაცია კუჭის გულძმარვას არაჩვეულებრივად კურნალობს ყოველგვარი გვერდით მონების გარეშე და ის ცნობილი ბრენდები კიდე ჩვენ ხო ვიცით სინთეზური რეაგენტებზე დამზადებული, ну რაღაცა ძალიან კონცენტრირებული ხსნარებია, რომელსაც თერაპიული ეფექტის დაბალი აქვს და ესე იგი ამავე დროს ტოქსიკურები არიან. აი ჩვენ გვინდა, აი უწმინდესაც გამოთქვა, აი ნამდვილად დამეთანხმებით საუბარში მაშინ, რომ მომხმარებლებამდე მივიდეს ქართული ნატურალური საშუალებები. იმიტომ რომ ჩვენი პრეპარატები ზოგიერთი ყველას გვაქვს რაღაც გარკვეული ასორტიმენტი და ხომ გეუბნებით, ზოგს 20 წლიანი ისტორია აქვს, ზოგს 15, ზოგს 10 წლიანი ისტორია, გამოცილი საშუალებებია ესენი და მით უმეტეს ოჯახურ ტრადიციულ აგერბატონი თურმანიძის საუკუნეებს ითვლის. 25 საუკუნე. ხო და მე მიკვლის აი თუნდაც დამწრობის კუთხით, რატომ უნდა იყოს ვაგონებით შემოზრდული უცხოური რაღაც საშუალებები, მალამოები, რომლებიც ახალგამომცხარნი არიან და უცებ გადადიან. ბატონო გიორგი, იყოს ის უცხოური შემოტანილი, მაგრამ თურმანიძეც იყოს. რა თქმა უნდა, თურმანიძეც გაუხსნათ გზა. იყოს, თქმა უნდა, აუცილებლად. სხვა როგორ? კოლხურიც იყოს იქ. თურმანიძე უკეთესია და გარეთ გავიტანოთ. ფიტომალიც აუცილებლად. ფიტომალიც იყოს. თურმანიძეც იყოს. მალამოები, ნამდვილად ქართული მალამოები უნდა იყვნენ და ქართული პრეპარატები. კონკურენცია ახლა ჩვენ როგორც ასოციაციის წევრებმა მოვილაპარაკეთ ამაზე და შემჯერდით. კი, რა თქმა უნდა. სულელეა კონკურენცია ჩვენ შორის. როცა ბაზარი არ არის საერთოდ და ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ, რომ ამას გამოვადგენ. ერთად რომ კონკურენციის ხალხი არ ავართ. ეს უნდა დაიძლია ჩვენი ასოციაციის საშუალებით, რომ ფარმაცევტიკურ ბიზნესში სადღაც 70% კონკურენციის შიში დაიძლია უკვე. კი. არ არის ეს კონკურენცია. ჩვენ ვართ ერთად და ჩვენთან ერთად თუ იქნება სახელმწიფო
ვერჯი დაგვირგება, ეს საქმე აუცილებლად გამოვა. ეხლა დაავადებები ქრონიკული კი არის, მაგრამ ყველაზე დიდი დაავადება საქართველოს მოსახლეობას ჩერს, რომ უცხოური, ყველაფერი კარგია და ადგილობრივი არაფერი არ მოგა. აი ეს რაღაც გენეტიკაშია თუ რაღაცა, აკრო ბრილიანტი იდეს ქართული და აქეთ ვერცხლი. და ეს უფრო ძვირი ღირდეს, ამას იყიდია უცხოურს. ეს არის დაავადება ესეც. ზოგს აკმა, ზოგი არა, ზოგი პაპირის დეტანება ქართულ. ვერთად დაგვიფარავს საშუალებებს. კი, ეგეც არის. ეს არის ძალიან ცუდი დაავადება. და ეს ხალხი მე უცხოელებთან აქტიურად თანამშრომლობენ რაღაცა და ამით იძირება კიდე საქართველოს. კი, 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 აუცილებლად ბაზარი ნამდვილად დაკარგული აქვს. ქართველი ჯერ უნდა მიხედოს შენს საკუთარს. საკუთარს და მე ვფიქრობ სხვა საკურველი. მე თუ არ მაქვს ის, უნდა შემოვიდა რომ უცხოეთიდან, ხო? მართოზარეთ. აი გავკვირდები, თელი ქვეყანა გავკვირდება, თუ ასე გაგზავნა. კი. ჯო ლექსია დაწერილი. ძირულად იდებულა. დიდარეს მეაქვს ხიდიო. ვისაც წამალი უნდოდეს, ცურმანიძესთან მიდიო. მეათე საუკუნიდან ისტორიულ წყაროებში მოხსენებულია გვარი ნიკომარი ახსენებს ნიკობერძენიშვილი. აი გარიბალძე მოყევი, ძალიან დამაინტერესებს, ნაზურაფ ეს ძალიან ცნობილია. ნახსენებია მაკერა თედო ჟორდანიას თავის ქრონიკებში ნახსენები აქვს ორი თურმანიძის გვარი და სახელები და ამავის და შაჰნამეს თარგმნელი როსტომიანი ქართულად. ზეგი გარდა ამისა რომ მალამოდა რაღაცა ქონდა ციგრობრობასაც მიზდებდნენ. მეათე მე-11 საუკუნეა კაც. და აქამდე მოვიდა. ერთ სოციალურ დაწესებულებაში მითხეს, რა შედის სამთქვენ წამალში ანტიბიოტიკი არისო და გამეცინა. აი ბოდიშს ვიხდი, აი რეკლამაზე გავდივარ და აი მაპატიეთ გავაგზელებთ გარიბალდის თემას ჩვენ აუცილებლად. კი ბატონო, გავაგზელოთ. აი დაუბრუნდით ეთერში. გარიბალდზე გავჩერდით ჩვენ საინტერესო. ჯუზეპე გარიბალდი. იტალიის ნაციონალური გმირი. როგორ ამოტივტივდა, ხშირად მეკითხებიან ხოლმე. დოკუმენტი არ მაქვს ხელში, მეგობრებო, რომ გაჩვენოთ, სადაც, მაგრამ არის ვასილ ჩაჩანიძე ასეთი მწერალი, ჟურნალისტი, ხარვისი ცოცხალია თუ არა, მაგასა აქვს დაწერილი წიგნი ნიკოლოზ ბარათაშვილის პორტრეტის გამო. და ჩვენ თურმე ნიკოლოზ ბარათაშვილის პორტრეტი არ აქვს. არის ისე ემპირიულად დახატული მოსე თეიძის და ვიღაც ვიღაცების. ეს ვასილ ჩაჩანიძე ომის შემდგომ ჟურნალისტია. მოხდა ევროპის დიდ ქალაქებში, რომში, მილანში, მიუნხენში, ბერლინში, ბრიუსელში და ქართულ ოჯახებში, წასულ ოჯახებში, ემიგრაციაში, მსურათებში, ძველთურად ეძებდა ეგებაო, როგორმე გადავაწყდეთო ამ იმასში. ამ ბარათაშვილის სურათსო და ეგ შეხვედრია ქართველ კათოლიკოს მოძღვარს მიხეილ თარხნიშვილს, რომელსაც უთქვამს, შენ არაფერი ის არ გექნება, შეფერხება, რო გაიგებენ ქართველი ხარ. ყველა პატივისებით მოგექსებაო და კალთაზე გაკოცებინო. რატო? აქო ლეგედასავით დადისო რომ გასეო გარიბალდი თურმანიძის მორჩენილია. ხო დაინტერესდა ახლა ეს კაცი და ამ წიგში ვასილ როარი ლაპარაკი ნიკოლოზ ბარათაშვილს გადაუხვია ნიკოლოზ ბარათაშვილს და ყובה ახლა ამ ამბავს ამ ვიდარიეს მიხეილ თარხნიშვილი კათოლიკე მოძღვარი რომელიც გერმანიაში ცხოვრობდა და მუშაობდა ბრიუსელში გამოიძახეს ქართველებმა სალომე და ჩავწერე კიდე სალომე დადიანისა და მიურატების ოჯახის მემკვიდრე ბარბალე ყიფიანმა ცნობილი დიმიტრი ყიფიანის შვილიშვილმა, რომელიც იყო, რა ქვია, ბიოლოგი. ფართო ცნობილი ევროპაში. და დიდი თანხა მისცა მიხეილ თარხნიშვილს და უთხრა, რომშიო, ააშენე ქართული ეკლესიაო და თუ რამეა ქართული ევროპაში თამოყრი, ყველაფერი შიგ შემოიტანეო. ააშენა მართლაც ამ კაცმა ეს ქართული ეკლესია, მოძღვარმა ქართული ეკლესია და თუ რამე იყო კონსტანტინოპოლიდან და ევროპაში გაფატული, აგროვებდა, აგროვებდა, აგროვებდა და ამ კაცის დათქვამია. და მერე ამის თაობაზე მე ცხონებულ რეზო თაბუკაშვილსაც კი ველაპარაკე, ბატონ რეზო, თქვენ ხშირად საზოგადოებრივ დაბრუნდები და ეგებ რაღაცა მივიკვლიოთ ამ გარიბალდთან და მასთან დაკავშირებით და საქმე მიგვიყვანა ვატიკანის ბიბლიოთეკასთან. აი თქვენ რომ მკითხეთ, დაწერილი გაკეთალაო, მინდესმო. კი, ნამდვილად. და მიწევს წასვლა იტალიაში. რამდენიმე ათეული წლის წინ ხუთი კაცი მივდივართ იტალიაში და ვიფიქრე, ახან იტალიაში ვიქნები, მოვიკითხავ კაცო ვატიკანში, ახა ვინ შეგიშვებს ვატიკანში? ხო და მივედი უწმინდესთან და ვთხოვე ასეთ სიტუაცია მეთქი, თქვენ უწმინდესობა და წერილი დამიწერა რომის პაპის ერთ-ერთ მოადგილესთან, შეიძლება ასეთ. ხო და მომწეს ეს წერილი მეორე დღეს, დაწერილია ორენაზე ბატონო რომანი.
ინგლისურად და ქართულად. ჩუ გამიკვირს და რატოა დაწერილი ინგლისურად და ქართულად? ქართული მათ არ იციან, ინგლისური მე არ ვიცი. თურმე სად არის მუღამი წერობდა ჩადებული. დაგვიბარეს ცეკაში და თქვენ რომ მიდიხართო და იქ ნუგზარსარია რომ შეხვდეთო, იცით ეს ცნობილი. ან ვიქტორ ხომერიკი რომ შეხვდეთო, არ დაელაპარაკო იმას რა არ გაცეთო და არაფერი წაიღოთო აქედან ზედმეტიო და მეოთხარი ბატონო წერილს მოთანს უწმინდესი და აო ვისთან გატანს წერილს ასე მეოთხარი რომ ის მოგვაჩვენიო ვაჩვენეთ დაიტოვეს მეორე მესამე დღეს რომ ვიведე მისხრეს ხო არაფერი არ არისო მაგრამ მაინცო აიცო მოსკოვიდან გადიხართო და მაშინ დაიტოვეთ კონდეთ თქვენ ახ ვიფიქრე ესენი ხო ის როგორი ხალხია და მოვიარე მე ეს იტალია ყველაფერი და ჩამოვედი დაწაგიღი ესერილი? არა. ვა. შემეში დარწამიღე. მაგრამ ციგნი ხომ აქ წაკითხული ამ ჩაჩანიძის, სადაც წერია, რომ ამ ქუჩაზე, რომის ერთ-ერთ ქუჩაზე, ეხლას ბრიზეს ქუჩაა, იყო გახსნა ამან ეს ეკლესია, ქართული მონასტერი, სადაც მოღვაწეობდა ეს კაცი და ვითო მიხ ცხოვრობდა ეს შენი თურმანიძე თავის სამლებითურთ. ვა. მე ამას სამსაცხალ თარხნიშს იწერენ გერმანელები შემოდია რაღაც საქმეს შეუკერავენ ეგ რო იტყვიან მიჩოლი რო ვარ შეკერვას და დაიჭერენ და დაინგრევა ყველაფერი ეს მაგრამ იქაური სახლი პირველი სართული იტალიელმა აფთიაკარმა შეიძინა და დიდი ფული გააკეთაო ის დაყარაო ან სისინი რა ქვია სიტყვები რო თურმანიძემ თავის სასწაულმოქმედი წამლების რეცეპტურა დამიტოვა მე და დიდი ფული გააკეთაო და აქედან წავიდეს და პიროგოვს ყავდა ნახული ეს ცნობილი ფაქტია დიდი პიროგოვი იყო თქვენ განათლებული ხალხი ქართულში მე ციგნის კი ვნახე მაგის წაზე პიროგომა რო ნახავ გარიბალდის ფეხი მოსაჭრელია უთხრა გარიბალდმა ფეხი არ მოიჭრა და მაშინ ამოტივტივდა რომ არ იქა ეგება საქართველოდან და ჩამოვიდა საქართველოს თურმანიძე ხალ მეკითხე ვინ არის რა მეც არ ვიცი თვითონ ლეგენდასავით და პოპულარიზაცია გვარის მოარჩინა და გამოაჭენა ცხენი შენვა გარიბალდმა გაიქცა, აჩვენა ხალხო ფეხი მორჩენილი გახ მოახტა ამ წეს გააჭენა, გამოაჭენა და დიდა დასაჩუქრებული გამოუშვეს ესენი გარიბალდის სახელით ეს სერი თურმანიძე. მაგის мама თავარი არის აი მალაქია თურმანიძე. ხო, ხო, მალაქია. თაობა ესა, ასე თქვა მალაქია. ეს არის აწინა საუკუნის უკანა. ისე რომ 1929 წელსი საბჭოთა მთავრობა მას კურნალობის უფლება მიცა საქართველოს. ამას. ამას. აა, ესე იგი როგორც სახალხო კურნალს, სახალხო კურნალს. აკეთ ყოფილი აკეთ საუგუნეში, ასე ვთქვა. ხო, და არა დაბადებული არის მიწერია კიდე 1856 წელს. აა, 56. 56 წელს, აი როგორ გასია. 1856 წელს. მაგარი. ხო და რატო შეიქმნა ეს ამბავი? მაშინდელი პროფესორა ცოტა მალაქიას ისე აუგად მოიხსენიებდა, რომ ხალხი ეტანებოდა, ხო იცით როგორც არის ხო, შენ რომ ვერ მოარჩენ, ამათყობს შემორობა წავა ხვასთან. ხო და ამ მაშინ იქა მთავრობას მიმართა, რომ ასეოთო და მავიწროებენო და მოსკოვში გაუშვეს თურმე ფეოდოროვის კლინიკაში და გააყოლეს შვილი გიორგი თურმანიძე, რომელიც სამედიცინოში სწავლობდა მოსკოვში. აქ პირიბოჭ რუსულიელის მწოდნე. და შეიყვანეს ეს მალაქიას ჩოხა ახალოხი ხანჯალი კიდი აღშველებელი და აჩვენეს ავანტყოფები. ამა ქართული არის ის ფეოდოროვა, ქართული არის ამა რუსული, მაგრამ შვილი გიორგი, პირველი დიპლომირებული ექიმი გახლავთ ჩვენ გვარში. მერე მოვდივარ მე ჩემი შვილი და ასე შემდეგ. და ამას აჩვენეს ავანტყოფები, არა შეგიძლიაო. ავანტყოფები რომ ნახა, ამას მოვარჩენო, ამას ვერ, ამას ხიტრი სტარიკო ვთქვია იმას. ის რაც აჩვენეს ბაბუას მერე мама ჩემი ხონებული გოგი იყო და ისო მერე მოინათლა სიმსივნე და სარკომა და რაღაცად მოინათლაო ხიტრი სტარიკო ხიტრი სტარიკო ესა მალაქია თურმაიც ამიშვილი დიპლომირებული ექიმია მუშაობდა ლენინგრადში ჯანელიძესთან ელანსკისთან მერე მუშაობდა თბილისში იმ სამოწყობოში სადაც ახლა მე ვარ ალადაშვილის კლინიკაში და მერე მე ჩემი სისურელი ჩაუბარი უნივერსიტეტის გეოლოგიურზე რა მეთოდა თურმანიძე გეოლოგი მეოთხე კურსზე იყავი მთავრობის გადაწყვეტილებით როგორც გვარის პირდაპირი გამგზელებელი, ის კი არა მეზობელი დეიდაშვილი და მამიდაშვილი, პირდაპირი გამგზელებელი გადამიყვანეს სამედიცინოს პირველ კურსზე და დავამთავრე ხა ჩემს ვაჟმას დაამთავრა მე რიგივე სამედიცინო უნივერსიტეტი გახლავთ ექიმი ვარ ისიც, ექიმია ისიც და ახლა ექვსი შვილი შვილი ყავს და რომელიმე ალბათ მოკიდებს ამ საქმეს ხა სამ თურმანიძე ბალამოებს და ბალამოები ხა შეპესე გავხსერი ვიდა ბარე ერთ სიტყვით გეტყვი შეპესე თურმანიძე პლუსი რატო პლუსი? რომ
მე ვარ ჩეპესე თურმანიძე პლუსი. ჩემს გარდა თურმანიძე ქვეყანა იძახის ყოველას მალაბო ქონდა, ქონდა ღმერთმა ყოველას მშვიდობა მისცეს, ბატონობა. მე ჩემი გზით დავდივარ, ისინი თავი გზით დადიან. ჩემი საწარმო მაქვს დიღომში აშენებული ბატონმა. მიყავით სტუმრად თავი ერთ ჩვენი საწარმო. გამოდის ეს ხუთი თავი წამალი აგერ დამწრობისთვის, შირქისთვის, ნაწოლებისთვის, ბუასილისთვის, აგერ ჩემი რომას მეუბნებოდი, ჩემი შვილი შვილი აგერ გამოხატული. ბავშვობის დროიდან მანიძე ხო და აი ჩაუბრივი ცუცაქმეს არ ვაკეთებ მანიძე ხო და დახმარება იმისი რომ ეს ერთი წვანი რას ნიშნავს წვანი ნიშნავს რომ ჩირქოვანი ჭრილობებისთვის ჩირქოვანი ჭრილობებისთვის და მეორე წითელი დამწრობისთვის დამწრობის საშუალება აი ეს ნაწოლებისთვის ღმერთმა გვაცილოს ეს არის ნაწოლებისთვის ბუასილისთვის შევატანო ჰემორაიდული კანზების ეს არის ბავშვებს ხო ეს პამპერს რო ხმარობენ გამუწვარი აქვს ხოლმე ყველაფერი საბავშვო კრემივითა ხო საბავშვო ის არის საბავშვო მალამო არა ჩო ხო ასია და ავიცე მოთხოვნილება არის რუსეთიდანაც არის სხვა ქვეყნებიდანაც არის და ახლა პარტიზანულად ვაგზანი იმიტომ რომ დაფინანსება მინდა და დაფინანსება მინდა ვინდა მე ვთხოვოთ რაღაცნაირად ცოტა როგორ ხო ნახე რომ მიწა რომ ახსენე წამლე მომიტანე თქვენს ხო გითხრათ ბატონ რომასაც მასამბლების სადა ეს პრობლემა მეგობრებენ ამდვილად არსებობს საქართველოში მოგეხსენებათ ევროპასთან ჰარმონიზაცია უნდა მოხდეს და უნდა აშენდეს GMP-ს საწარმოები რომელიც ჩვენ არ გაგვაჩნია და ჩვენ ვაპირებთ რომ ეს ქართული ამ ტრადიციულ საშუალებებზე მომუშავე საწარმოებმა იქნებ საპატრიარქოს დახმარებით და თქო და საქართველოს მთავრობის დახმარებით აშენდეს ერთი ცალკე მდგომი შენობა GMP-ს სტანდარტის მქონე ISO სერტიფიკატით რომელიც უკვე ისეთ საშუალებებს გამოუშვებს იქ თავისუფლად ჩვენ შევძლებთ შეკვეთით ასე თქვა ურთიერთ მომგებიან ხელშეკრულებით მუშაობას და ამ საშუალებებს არა მარტო ჩვენ მოსახლეობას მივაწვით არამედ საზოგადოებრივად ჩვენ ემიგრაციასაც მივაწვით ანუ GMP-ს ლიცენზიის და სერტიფიკატი და ISO სერტიფიკატი მქონე საშუალება უკვე თავისუფლად გავა ევროპაში და ისე ბატონო გიორგი რამდენიმე თვის წინ შეიძლება მოყარეთ ყური გაიხსნა რაღაც საწარმო ლილოში პრემიერის ბრძანდებოდა ეს პრემიერი ის ბატონო ირაკლი ღარიბაშვილი გაიხსნა დიდი საწარმო დიდი რო იტყვა ზარზეიმით მაგრამ მის მერე აი თქვენი მასე მაგრამ ეს უბრალოდ იმპორტ არ ვიცი რა უნდა იქ ლაპარაკი იმაზე რომ არიქა ქართველებს ტრადიციული არაფერი არ ხდება იქ რა ტრადიციულს ვერ საწარმოებ ხო აგ ხელი მეთოდი გვაქვს ჩვენი ტექნოლოგია ესი გვაქვს ხო უცხოური ფირმების იმაზე როგორ უნდა აწარმოო ვერ გავიგე ხო ეხლა ბატონ როინს მიუბრუნდეთ ამხრივ ბატონ როი თქვენ რომ ძალეთ რადიკული ტიმი აქვს სულ დღეში ვარ თქვენი წაბალი მომიხთა და ძალიან და მოიჩება გარდაო გარანტიას გეიზლავთ. თქვენი წაბალი მომიხთა და ეგება რადიკული რო არ მოარჩინა სალხინო არ მინახე. ხო და ეგება კიდე მიწილა და ეს თქვენი სალხინო კარგად უკეთესად ვარ, მაგრამ კიდე მიდე ერთი პორცია თუ არ შეწუხდებით, რაც გადასახდელია გადამიხდეთ. ბატონი როენი აუცილებლად პიროვნება რომელიც ნამდვილად ჩვენი ქართული წარმოების წინა ფრონტი იყო ყოველთვის. მისი ბრენდი სალხინო ძალიან ცნობილი საშუალება, უცხოეთში ძალიან კარგად იციან უცხოეთის ქართველობამ და მე ვფიქრობ რომ აი ახლა ეს ახალი საშუალება ფერდი ჩვენ არ ვიცით მე მაგალითად არ ვარ ესე ინფორმირებული, ამას ალბათ კაი აგიტაცია ჭირდება, ბატონი როინი უფრო აი ამის წარმოშობის ისტორიას იტყვის. აი ახლა ბატონი როინი მედიცინა ტერმინი რომ მედიას გამოდის ხო რა თუ დაბაკი სხვა წყალი არ გაუვა. სოფლიოში ყველა ეთანხმება. მედიცინის სამშობლო საქართველოა, ამასაც ყველა ეთანხმება, ხო? მედეას ეპოქა 1000 წლით უფრო ძველია ვიდრე ჰიპოკრატესი. კი. ესე იგი ჩვენ ვართ სოფლიოში ავტორები მედიცინის, ხო? ნამდვილად. ეს დამტკიცებულია და აღიარებს. წყალი არ გაუვა მაგ საქმეს. თელი სოფლიო გარდა ეს დროიდან აკავზი ვართ და აქ მოღვაწეობთ. ყველა დარგში ფოლადი, ქართული ფოლადი, მედიცინა, ქართული დიკადა ის წითელი, რა ქვია, ხორბალი რაც არის დონისპური. კი. ასე თქვათ, ყველა კულტურული სადავები ჩვენ ქართველებს გვიყრია ხელში და ანუ ცოტა ტრაბახა ხალხი ვართ, მაგრამ აკვდათ ახლა. არა, ტრაბახა არა ვართ. ჩვენ სატრაბახო იმდენი მას რომ ვილაპარაკოთ. დავაჯერე და ავტრაბახოთ, ეს სატრაბახოა ვართ. მე ვარ წარმოშობით დინარა ტეხურის პირიდან, საიდანაც მედია იყო. ხო. იქ გაიზარდა მედე, შეიძლება ჩემი წინაპრები იყო, ხო, ამიცი. კი. ვანიდანა იყო მედია მე ვიცი. არა, მედია რაღაცა ვანში ეწეოდა და რაღაცა ნოქი ხო, არა. არა, ქალაქები და მედიას ბაღი რო არის ის ბოგაის
აი 10 წუთი დაგვჭა და თქვენ ფერძე გვითხარით, ძალიან საინტერესოა ბატონო. აი თქვენ საშუალება ფერძე გას ფერდი რომ არის კაფსულები ჩვენ გვაინტერესებს, აი რა საშუალება. ის ფერდი რადიკულიც არ შველეს. ფერდი არის. ის ფერდი კლინიკურად გავაკეთე ჩვენ კლევები ტუბერკულიოზის დროს. აჰა. და ვიღეთ ძალიან კარგი შეჯდები. აი სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებულ სამლებს. რასაფერ. ფერდი აჩვენა 20-30% უკეთესი შედეგი ტუბერკულიოზზე. ტუბერკულიოზზე და მეორე კომბინაციაში ტუბერკულიოზისთან შემოგთავაზო რომ ორივე კომბინაციაში გავაკეთოთ და სალხინო და ფერდი რომ მივეცით 45% გაუმჯობესდება ეს ნახველი, რას გადადის. ეს ნახდათ გააკეთა ამის დასკვნა დღეს. ფანტასტიკური. სამლები რომ კარგია და უთხოვარი ახლა ამაზე. კი. ყველა მეთანხმება, მაგრამ და ლიცენზია გაქვს და უფლება გაქვს და ყველაფერი გაქვს. ლიცენზია მოპოვებული აქვს რუსეთში, უკრაინაში, სომხეთში, აზე ყველა დაცას 173 პროფესორი და აკადემიკოსი ეცეს. სალხინოს კლიმას დასვლას და ყველგან რეგულია კაილდის დასვლები. პრობლემა აქ არის წარმოებაში, რომ რეალიზაციის პრობლემა ჩვენ არ აქვს. ბატონ როინ, მე მინდა გაგაცხადინებთ, ბატონ ზურაბ, ჩემ პრეპარატებზე, ჩვენი წარმოების პრეპარატებზე ძალიან ცოტა დრო დარჩა და 1-2 სიტყვით მინდა თქვა, აი ჩვენი ბრენდი აქტებს ნეუროსტიმი, საშუალება, აი აგერ ჩვენი დამამშვიდებელი საშუალება, ნეუროზი, შიშები უძილობა. ეს ძალიან დიდი ხანია გამოდის, სადღაც 15 წელზე მეტი წელიწადია გამოდის და თითქმის საქართველოს ყველა აფთიაქში იყიდება ძალიან დიდი წარმატებით. დამამშვიდებელი სასწრაფოდ უნიშნავს ჩვილბავშვს და იმაში გამოიყენება ბავშვებშიც, დიდებშიც. ვებ არის საშუალება ამ კუთხით, მე მინდა რომ საქართველოს კიდე გავახსენო ნეუროსტიმი. ნეუროზებსებელი წვეთი. ვალერიანკას ჯობია სვათყო თავისი. ვალერიანი შედის, მაგრამ კომბინაცია მან სვიად შედის, ისეთი კარგი კომბინაცია, რომელსაც მაღალი თერაპიული ეფექტი აქვს. აი ღძილების სამკურნალო საშუალება მინდა გაგაცნოთ, ალბათ ბატონი როინი არ არის საქმის კურსში, სტომგინი, რომელიც სადღაც 5-6 წელიწადი არის ბაზარზე, ეს პირში ჩასაგუბებელი სავლები, ანტისეპტიკური, სტომატიტი, გინგვინიტი, პარადონტოზისთვის. აი გვაქვს საშუალება ბრონქოლაქსი, აი ხველების საშუალება არის, ძალიან კარგი არის იმ კუთხით, ეს ავერში და რომ შეხვდეთ ბრომბექსის შეგაჩეჩებენ აფთიაქში, ბრომბექსი. აი ეს ბრონქოლაქსი, იცით, მცენარეული ნაყენია და ასთმურ ფონზეც რომ მიდის ხველება, განსაკუთრებით აი ბავშვებში, სუნზე, სიცივეზე, ნესზე, როგორც კი რომ მოიღრუბლება ასთმური ფონის ხველება რო აქვს ქრონიკული ბრონხიტი. და ხველება, მშრალი და სველი ხველება არაჩეული ხველება. აი მასე რა სიტუაცია, შროშანი. ეს პრეპარატი შროშანი არის ცნობილი, ამის 25 წლის პრეპარატია, აი ჩვენი წარმოება აქედან დაიწყო, პირველად ეს შროშანი გამოუშვით. მოგეხსენებათ, ეს ჩვენი ბრენდია, ბიბლიიდან აგვაქვს ამის დასახელება აღებული. იქ სახარებაში მოხსენიებული ეს შროშანა, როგორც სილამაზისა და სათნოების ისე არახართო თქვენ შემოსულიო, როგორც შროშანია შემოსულიო და მიბაძეთო მას, ან უზრუნავთო სხვა დანარჩენებზეო და აი ეს შროშანი ას არის მრავალკომპონენტიანი სამკურნალო მცენარეთა ნაყენი. თმისცვენისთვის, აი სებორიული თმისცვენისთვის, როცა ძალიან ჩამოდის თმა იქ ბალიზზე აბაზანაში, ძალიან კარგი თერაპიული ეფექტი აქვს და აი ამ შროშანს მოყვა მე გაგძლება ის, რომ ისინი იმბადენ ქიმიური შამპუნებით თავს და შექმნით შამპუნის სტიმულიტი. ესეთ ფლაკონებში ვიყიდით ამას, ეს თხევადი შამპუნია სულთა მცენარეული ნაყენის შემცველი. ბატონო, ამას სადას ხარ? ეს ჩვენი ყალიბი არის და არსებობს ბატონი გიაჯამლიშვილი მეწარმე, რომელიც აწარმოებს ტარას და ჩვენი ყალიბი მიგვაქვს და ჩვენი ყალიბში ასხავენ. ანუ დაცული გვაქვს ეს თვითონ ხარისხი, რომ სხვა არ ჩამოასხოს. ფასი როგორია? ფასი და თვითონ ტარა სადღაც არა, სუმთლიანად ეს აფთიაქში. სუმთლიანად აფთიაქში 600 არ აღემატება. აი ფასები თამაშობს, მაგრამ ჯამურად 600 არ აღემატება. ზოგან 550-ა, ზოგან 600-ია. მინდა გაგაცნოთ კიდევ აი ეს ანსალიტიკი საბავშვო საშუალება, პედიკულოზის საშუალება. აი ძალიან საინტერესო, მოგეხსენებათ ბაზარზე თქვენ ექიმი ბზანდებით, იცით რომ ძლიერ მოქმედი სინთეზური საშუალებები არის და ეს არის სცენარეული ნაყენი, პედიკულოზი, წილისა და ტილის მოსაცილებელი, დედა ესე ბავშვს საბავშვო ბაღიდან და წილი და ტილი რო აღარ არის? როგორ არის? არის, აი ჩვენ გკითხეთ. ძალიან კარგად იყიდება და ნატურალურია, სცენარეული, არატოქსიური. ანუ რამონდენჯერმე შეიძლება გამოიყენო ხა ტოქსინს შეიძლება. ალერგიული ხარ არის? ალერგიული არ არის, არ არის ძალიან კარგი საშუალება და მოკლედ აი ეს მოღვაწეობთ მეგობრებო,
ბევრი პრობლემებია, მაგრამ ფარხმას ავყრეთ, ვცდილობთ რომ მომხმარებლამდე მივიტანოთ მაღალი ხარისხის თერაპიული საშუალებები. ეხლა ალბათ ზარისთვის რამოდენიმე წუთი დაგჭირდა და თუ პატივისცემთ და შემოუშვით მაყურებლებს, ჩვენ მზადავართ გასაგებია. კი, მე მგონია რამოდენიმე წუთი არის. პატრონი გინდა? პატრონი როგორ? უწმინდეზე უკეთესი პატრონი? ხო, არ ხდება პატრონობა. ის არის სამსახურად და ღმერთი არის. სიტყვა ღმერთი ჩვენთან რომ არის ფაქტია, მაგრამ ქართველები უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, აი ეს აზრი ლაიტმოტივი არის. ხელი უნდა ჩავკიდოთ და ძლიერი სახელმწიფო ავაშენოთ. პირველ რიგში ეკონომიკა დავაყენოთ ფეხზე. და ეკონომიკას რო დავაყენებთ ფეხზე, განსაკუთრებით წარმოების წარმოდგომის კუთხით, წარმოების შეშველების კუთხით, მაშინ ყველა პრობლემას გადავწყვეტ და ჩვენი ქვეყანა იქნება აუცილებლად მდიდარი. ტერიტორიულ აღდგენაზეც მოქმედებს. ტერიტორიული პრობლემების გადაჭრა. ემიგრაციის პრობლემების დაბრუნება, აი ჩამოსვლა მათი, ყველაფერი, აი ბიზნესის განვითარება, განსაკუთრებით წარმოების განვითარება, ჩვენ ამას ფიქრობთ და გადაწყვეტილი ვარ ყველა დარგში. ჯერ უნდა ზარი არის ბაზარი შემოდის. ერთი ესეთ შეკითხვა მაქვს. სტამბების პრეზენტაცია როდის არის დაგეგმილი? ხო, შეგიძლიათ რომ დააკონკრეტოთ? აი, სამებაში არის 17 აპრილს, ახლა რო იქნება მოვა 17 რიცხვი, წირვის შემდგომ მრევლი გაემართება და უწმინდესთან ერთად ჩვენ ყველანი ვნახავთ ამ ჩვენ პრეპარატებს და ასე ცოცხალი ურთიერთობა იქნება ავტორებსა და მწარმოებლებსა და მომხმარებლებს შორის. ბატონებო. გამარჯობა. ალო? გამარჯობა, დია. გისმენთ, ისმის. ეჩეთ რა უნდა შეგეკითხოთ? აი დამახვიდებელი წნევაზე კარგად მოგვდებს. კი, საერთოდ ჩვენი ფიტონ საშუალება ნევროსტიმი არის, იცით, წნევის დამწევი მოქმედება აქვს, ანუ გამოცილებით, როგორც წესი, სედაციური საშუალება და ყველა სედაციურ საშუალებას. სადარიო, რომელ აფთიაქშიაო? ეს ავერსი, PSP, GPC, ABC, ფარმადეპო, აი ეს ყველგან არის, აბსოლუტურად ყველგან იყიდება. მემიგრაციას გააქვთ. სხვათა შორის, აი ჩვენი შამპუნის სტიმულიტი, შროშანი, სულ ემიგრანტები თხოვლობენ და ბანდერობილი თუ გზავნიან ну фактია ამას ნამდვილად ვამბობთ რომ ხალხასმით რომ ემიგრაცია ჩვენ საშუალებებს საერთოდ არ ამარტო ჩვენსას ფირმაში როშანის წარმოების არამედ ამბობენ ძვირია ემიგრაცია გამოიყენებს ჩვენ ქართულ საშუალებებს იმიტომ რომ იქ რო ჩადიან ხვდებიან რომ იქ არ არის თერაპიული ეფექტი როგორც გამარჯობათ გამარჯობათ ვა ინტერესებს თურმანის მალამუს უნდა დაკავშირებით რო დაიწავ სხეულს პიკაპი შეიძლება ამ კრემის მაზის წასმა თუ მანადეთივი წყალი უნდა თუ როგორ უნდა ვიხმაროთ იმიტომ გამოცდილება მაქვს პიკაპი დავიდეთ და გაწესდა უარესად და აი მინდა ზუსტად რომ გამიხსნას გააჩნია ქალბატონო და მადლობ შეკითხვისთვის დამწრობა რითი არის გამოწვეული ამას აქ მნიშვნელობა და პირველ რიგში რასაკვირველია სასურველია ცივი წყლით მობანა. ცივი წყლით. და შემდეგ უაბრავი საშუალებებია დამწრობის, მათ შორის თურმანიძის მალამოსის, მაგრამ დამწრობის უბედურება ისეთ რა გახლავთ. პირველ დღეს დამწრობა თითქმის არც ჩანს, იცით? მეორე, მესამე დღეს ბუშტუკებ თუ დამწრობაა სერიოზული. მე არ გეუბნებით, რომ რაღაცას ხელისწყალი გადაგესხათ შემთხვევით და როდესაც ღრმა დამწრობისკენ მიდის ხოლმე საქმე, პირველი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი დღეც ყოველთვის ყველაფერი რთულდება. მე შეიძლება ბუშტუკების წყლის სავსე, ბუშტუკების სითხის სავსე, რომელსაც ჭირდება გახსნა სპეციალურად დამუშავება და ზარია კიდე? ეჩეთ რა მინდა გეკითხოთ? აი დამახვიდებელს რა ქვია წნევის წამალსახელი? არა, ეს წნევის წამალი არ არის, ეს სედაციური საშუალებაა, ნევროსტიმი, რომელიც კომპლექსში, ანუ თვითონ წნევის დამწევი მოქმედება აქვს, ასე ვთქვათ, ახასიათებს ეს მოქმედება, თუმცა ინსტრუქციაში ეს არ უწერია, ანუ ჩვენი გამოცდილებით. დამამშვიდებელი საშუალებაა, კლასიკური დამამშვიდებელი საშუალებაა. და როდესაც ადამიანს წნევის დაწევა უნდა, ეს უნდა გაითვალისწინოს, რომ თავად მას აქვს ეს დამახასიათებელი თვისება. Алло. გესმის? Алло. გესმის ჩვენ? გესმის ყველაფერს? გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს
ძირითადად მადლობისად ყველა თუ რეკავ თურმაინდესთან დაკავშირებით ბავშვის მალამოზე. ვამბობ ბავშვზე და ძალიან მომწონს, ძალიან გვაყოფილი ვარ თურმაინდზე პლიუსით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გაშედათ ღმერთმა, გაშედათ ღმერთმა. ძლებს არ გაგიყოლეთ მადლობა. არა, არა, მადლიერი ყავს ხალხი არის. აი, უზარმაზარი რეალიზაცია არის, ჩვენ ხა წლები გადავავლოთ, 25 წელია მუშაობთ. ჩვენ ისიც გვიყოფა, ხალხი რო ყავს მადლიერი. კი, დასაკვირველია. ჩვენ პირ ჩვენთვის ხო არაფერი ვინდენ არ არის, არ მოვიდეს ვინმე. გამარჯობა ბატონებო. გამარჯობა. თუ შეიძლება ასეთ კითხვაზე მიპასუხე, რა თქმა უნდა. ბავშ აქვს გაიმორიდი, 9 წლის ბავშ. და თქვენი წამები ხო არ მოქმედებს თურიცი დადებითად? ჩვენ გაიმორიტის სამკურნალო საშუალებებს არ ვაწარმოებთ, მაგრამ იყო ქართული ფილმა, სალხინო შეიძლება, აი არის. სალხინო გალიო, 9 წლის ბავშვა. ის ხვლილი გაიგეთოს, ხვლილი და იზალიოს. აი მაშინ კარგად განუმარტეთ, განუმარტეთ კარგად. ანდა დაგვირეკეთ მომზანდი ჩვენთან და აგიხსნით ყველაფერს. ახლა ტელევიზორში რა ტელევიზორში სულია და ისე მე პირადი მობილური შეიძლება მიცეთ და ბატონო მომზანდი. გამოფენაზე მომზანდეს და? ო რა. სალხინო არის გაიბორიძე ძალიან კარგ დადებით შედეგს იძლევა, შეიძლება ჩაცვეთებას და დალევით არის? აბა კიდე ერთი ეს არის ყოფილა? მაინტერესებს ფსორიას თუშველის თქვენი მალამო? არა, ფსორიას არ შველის. ბადროვა, თქვენ არა, ფსორიას არა. მორჩენაზეა ხალბატონო ლაპარაკი, მორჩენა და ამბილას. ფსორიაზე არის ერთი, ვიცი მე. ძალიან კარგი შედეგები აქვს. დრო აი ჩვენი ამოიწურა, მადლობას მოგახსენებთ. და ჩვენი მედია შევხვდებით და ყველა ერთად დავესწრებით 17-ში აი ამ დიდ გამოფენას და იქ კიდევ უფრო გავაგრძელებთ ამ კითხვა პასუხსაც. დიდი მადლობა ჩვენ მომხმარებლებს ყველას, დიდი მადლობა.